2025 წლის ზაფხულში სამხედრო ექსპერტები ყველგან ვარაუდობდნენ, რომ გენერალ-მაიორი ქრისტიან ფროიდინგი, გერმანიის თალნიის თავდაცვის სამინისტროს დაგეგმვისა და სარდლობის შტაბის ხელმძღვანელი, მაიორი რობერტ ბროუდი, უკრაინის უპილოტო სისტემების ძალების სარდალი და ომის კვლევის ინსტიტუტი, ყველა ვარაუდობდნენ, რომ რუსეთი ნოემბრისთვის ამ რაოდენობას მიაღწევდა. მაგრამ ეს საფრთხე არასდროს განხორციელდა. ამის ნაცვლად პირიქით მოხდა. ეს არ ყოფილა რუსეთი, რომელმაც ხამის განმავლობაში შორ-მანძილზე დათმების რაოდენობა მობა მნიშვნელოვნად გაზარდა, არამედ უკრაინა და შესაძლოა ზეწოლის ქვეშ მყოფ რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმირ პუტინს პასუხისგების დრო უახლოვდებოდეს. უკრაინის მასშტაბური თავდასხმა მოსკოვზე და კიდევ 13 რეგიონზე 16 და 17 მაისს ერთ-ერთი ყველაზე დიდი და შედეგიანი იყო რუსეთის დედაქალაქისთვის. ბევრი რუსისთვის ამ ომი უპრეცედენტო ფორმით სახლში მოიტანა. რეჟიმისთვის ეს გახდა პანიკური მცდელობის მიზეზი. გამოიცნონ რა შეიძლება მოხდეს შემდეგ, უფრო მასშტაბური თავდასხმების და მათი გახშირების საფრთხეს ფონზე. აი როგორ გამოიწვია უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის შორ-მანძილზე განხორციელებულმა დართმებამ მოსკოვზე დიდი აურზაური და როგორ შეიძლება ეს განსაზღვროს მომავალი მოვლენები. ფროიდს და ბროუდის ალბათ სიამოვნებას ანიჭებს იმის ცოდნა, რომ მათი პროგნოზები, თითქოს 1000 რუსული დრონის როები ყოველღამე დაატერორებდნენ უკრაინას ამდენიმე თვეში, მნიშვნელოვნად გადაჯარბებული აღმოჩნდა. რუსეთს ეს რაოდენობა მხოლოდ ერთხელ აქვს მიღწეული და ისიც სადავოა. მაისის 14-15 ღამეებში რუსეთმა უკრაინის მიმართულებით 1560-ზე მეტი დრონი გაუშვა, ხოლო ძირითადი შეტევა მაისის 14 ღამით განხორციელდა. ღამის დრონების შეტევის რაოდენობა მართლაც იზრდება იანვრიდან მოყოლებული, მაგრამ ეს რიცხვი ახლოსაც არ არის 1000 დრონთან ერთ ღამეში. იანვარში საშუალოდ 153 დრონი გაუშვეს, შემდეგ თებერვალში საშუალოდ 180, 80, მარტში 197 და აპრილში 240. მაისში დღიური საშუალო როგორც ჩანს დაახლოებით 185-მდე დაიწევს, რადგან რუსეთი როგორც ჩანს ახლა დრონებს აგროვებს უფრო იშვიათი მასობრივი შეტევებისთვის და აღარ იყენებს მათ ყოველ ღამეს სრულად. მაგრამ ეს ძალიან შორსაა თავდაპირველი პროგნოზებისგან, განსაკუთრებით მაშინ, როცა მეორე მხრივ უკრაინის შორ-მანძილზე დარტყმები საგრძნობლად იზრდება. და ახლა უკვე უკრაინელები კი არ ნერვიულობენ რეგულარული 1000 დრონიანი შეტევების პერსპექტივაზე, არამედ რუსები. ეს რიცხვი შეიძლება ჯერ კიდევ შორს იყოს, მაგრამ უდავოა, რომ რუსეთისკენ გაშვებული უკრაინული დრონებისა და უკრაინისკენ გაშვებული რუსული დრონების რაოდენობებს შორის სხვაობა სწრაფად მცირდება. 2025 წლის განმავლობაში უკრაინის შორ-მანძილზე დარტყმები 5 ჯერ გაიზარდა. მარტისთვის მათ არა მხოლოდ გაუთანაბრეს რუსული დარტყმების საშუალო დრიური რაოდენობა, არამედ გადააჭარბეს კიდეც, დღეში საშუალოდ 230-ზე მეტი დარტყმით. ეხლა მნიშვნელოვანია, რამდენი დრონი ისროლეს. თუნდაც ისინი ჩამოაგდონ, ისინი ხარჯავენ ძვირფას და შეზღუდული რაოდენობის საჰაერო თავდაცვის რაკეტებს. უკრაინის მსგავსად რუსეთი ამტკიცებს, რომ ჩამოაგდებს შემოსული დრონების 90%-ზე მეტს. მაგრამ უკრაინისგან განსხვავებით, რუსეთი ჯერ კიდევ ძირითადად საჰაერო თავდაცვის რაკეტებს იყენებს უკრაინის შორ-მანძილზე მოქმედი დრონების ჩამოსაგდებად. და როგორც ცოტა მოგვიანებით ვნახავთ, ისინი ხეზე არ იზრდება. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია არა ჩამოგდებული დრონების რაოდენობა, არამედ ის, თუ რა ტიპის სამიზნეების დაზიანება შეუძლიათ მათ და რამდენი დრონი აღწევს მიზანს და წარმატებით ურტყამს მას. ორივე ამ მიმართულებით უკრაინის დარტყმის ეფექტიანობაც შთამბეჭდავად იზრდება. განსაკუთრებით უკრაინული დრონები ახლა რეგულარულად აზიანებენ ობიექტებს მოსკოვში. ეხლა ამ პლანეტაზე სულაც არ არის უჩვეულო, რომ ქვეყნის სიმდიდრე და ძალაუფლება კონცენტრირებული იყოს დედაქალაქში ან მის გარშემო, მაგრამ მოსკოვი და რუსეთი განსაკუთრების შემთხვევაა. როგორც რუსეთში დაბადებული აშშ-ში მცხოვრები ავტორი და ანალიტიკოსი ელვირა ბაგი თავის ბოლო ესეში განმარტავს, მოსკოვი პირდაპირ რუსეთის პოლიტიკური და ემოციური გულია. წლების განმავლობაში საზღვრისპირა რეგიონები ბევრად უფრო ახლოს ცხოვრობდნენ ომთან. ბელგოროდი, კურსკი, ბრიანსკი და სხვა რეგიონები აფეთქებებს ისმენდნენ, ხანძრებს ხედავდნენ, ევაკუაციებს უმკლავდებოდნენ და ფსიქოლოგიურად ხედავდნენ, როგორ ახლოვდებოდა ფრონტი. იქ მცხოვრებთათვის ომი არასოდეს ყოფილა სრულად აბსტრაქტული წერს იგი. მაგრამ რუსეთში რეგიონებს არანაირი ხმა არ ეთქმით იმაზე, როგორ იმართება ქვეყანა, აგრძელებს იგი. ყველა ძალაუფლება მოსკოვში კონცენტრირდება. ასეთ სისტემაში პერიფერიის ტანჯვას ფონურ ხმაურად აღიქვამენ. მაგრამ როცა დრონები მოსკოვის საჰაერო სივრცეს აღწევენ, ემოციური ბალანსი იცვლება, რადგან მოსკოვი უსაფრთხო ადგილად ითვლებოდა. როგორც უკრაინის მასშტაბური შეტევა მოსკოვზე ამთვის დასაწყისში ნათლად აჩვენებს, ეს უსაფრთხო ადგილი აღარ არის უსაფრთხო და ეს ყველაფერი ცვლის როგორც მოსკოველებისთვის, ასევე რუსეთის სხვა რეგიონების მცხოვრებლებისთვის და ხელმძღვანელობისთვის. უკრაინის დარტყმებმა მოსკოვზე, რომლებსაც საფუძვლიანად შეცვალეს სტატუს-კვო რუსეთში, ამის უტყუარი მტკიცებულება ამ კვირის განსხვავდება რუსეთის პილოტებისა და საჰაერო ხომალდების მფლობელთა ინტერრეგიონალური საზოგადოებრივი ორგანიზაციისგან, მოკლედ AOPA-ისგან.
ამ განცხადების მიხედვით ივნისის დასაწყისში სულ რამდენიმე დღეში მოსკოვის საჰაერო ზონაში, ანუ FIA-ში, სამოქალაქო საჰაერო ხომალდების ყველა ფრენა 16732 ფუტზე ქვემოთ სრულად აიქცალება. ფრენის აკრძალვის ზონა ასევე ვრცელდება ბელარუსის სახელმწიფო საზღვრამდე, დასავლეთით პეტერბურგის FIR-ზე, ჩრდილოეთით სანქტ-პეტერბურგის FIR-ზე, ჩრდილო-აღმოსავლეთით ეკატერინბურგის FIR-ზე, აღმოსავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთით სამარის FIR-ზე და რუსეთის ფედერაციის სამხრეთში დროებით დაწესებულ რეჟიმზე. ეს შედეგი ძალიან ცოტა რუსს ეგონა შესაძლებელი, თუნდაც ერთი წლის წინ. მოსკოვისა და რუსეთის გულის თავზე საჰაერო სივრცე დაბალ სიმაღლეზე მფრენი ტრანსპორტისთვის განუსაზღვრელი ვადით დაიხურა. ახლა აფრენისა და დაშვების გარდა მითითებული სიმაღლე ნიშნავს, რომ სამგზავრო თვითმფრინავებს ჯერ კიდევ შეუძლიათ უსაფრთხოდ გადაკვეთონ ფრენის აკრძალული ზონის ცა. სამოქალაქო სამგზავრო თვითმფრინავები როგორც წესი დაფრინავენ 30-დან 42000 ფუტამდე სიმაღლეზე, რადგან ამ სიმაღლეზე საწვავის მოხმარება უფრო ეფექტურია. შესაძლებელია ცუდი ამინდის თავიდან აცილება და დამატებითი უსაფრთხოების ბუფერი. მაგრამ ფრენის აკრძალული ზონა ამ თვითმფრინავების შეზღუდვას არ გულისხმობს. ფრენის აკრძალვის წესის გამონაკლისები რეალურად გათვალისწინებულია რეგულარული და ჩარტერული სამგზავრო რეისებისთვის, რომლებიც ასით ასრულებენ რეისებს აეროპორტებიდან და აეროპორტებისკენ. შეზღუდვები ასევე არ გავრცელდება სამედიცინო ევაკუაციაზე, სანიტარულ ავიაციაზე, ავიაქიმიურ სამუშაოებზე, ინფრასტრუქტურის მონიტორინგსა და სამთავრობო კონტრაქტებით შესრულებულ ფრენებზე. ასე რომ ეს ზომები აშკარად მიზნად ისახავს ცის გაწმენდას, რათა რუსეთის საჰაერო თავდაცვას უკეთ შეეძლოს უკრაინული დრონების ჩამოგდება. უკრაინული დრონები როგორც წესი ამ 16700 ფუტის ნიშნულზე დაბლა დაფრინავენ. უკრაინის გრძელდისტანციური დარტყმის დრონების უმეტესობა, როგორიცაა Firepoint FP1, FP1 RS1, Barsi და მოდიფიცირებული UJ-22 Airborne, მუშაობს 1600-დან 9800 ფუტამდე სიმაღლეზე, რაც ღრულ სიმაღლეზე ბევრად დაბლაა. დაბალ სიმაღლეზე ფრენა დრონებს საშუალებას აძლევს თავი აარიდონ რადარს და მაღალი სიმაღლის საჰაერო თავდაცვის სისტემებს, როგორიცაა S-400 და S-300. ეს აიძულებს რუსეთს უფრო მეტად დაეყრდნოს მოკლე მოქმედების სისტემებს, როგორიცაა პანცირი და ტორი, ასევე ვიზუალურ აღმოჩენას, რომლებიც მნიშვნელოვნად ნაკლებად ეფექტურია დრონების მასიური შეტევის წინააღმდეგ. ეს რუსეთისთვის დიდი პრობლემაა, რადგან მისი მრავალფენიანი საჰაერო თავდაცვის სისტემა მნიშვნელოვნად დაზიანებულია და რაც უფრო ხშირად ახორციელებს უკრაინა დარტყმებს, მით უფრო მეტად ზიანდება ის. რა თქმა უნდა, საჰაერო თავდაცვის სისტემების დაზიანების პრობლემა მხოლოდ რუსეთისთვის არ არის დამახასიათებელი. უკრაინაში ომის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი ის არის, რომ ტრადიციული საჰაერო თავდაცვის სისტემები, როგორიცაა ASH-ის პატრიოტი, გერმანული IRIS-T და ასევე რუსული S-300 და S-400, პრაქტიკული არ არის უპილოტო აპარატების საწინააღმდეგო სისტემებად. ეს არის ძვირადღირებული სისტემები, რომელთა რაკეტების წარმოება ასობით ათასი ან თუნდაც მილიონობით დოლარი ღირს. ასევე ამ რაკეტების წარმოებას დიდი დრო სჭირდება. უბრალოდ არ არის მიზანშეწონილი ასეთი თანხების დახარჯვა და არსენალის ამოწურვა დრონების ჩამოსაგდებად, რომელთა წარმოება 10000-ობით დოლარი ღირს და შეიძლება თვეში 100-ობით ერთეულის გამოშვება. ASH-უსა და ისრაელის ომმა ირანთან ამ დილემას ნათელი ხაზი გაუსვა. პატრიოტის სისტემა ეფექტიანი აღმოჩნდა რუსეთის სარაკეტო შეტევების წინააღმდეგ. სინამდვილეში ეს სისტემა უკრაინის საჰაერო თავდაცვის სარაკეტო სისტემის კრიტიკული კომპონენტია. ოპერაცია Epic Fury-ს დაწყებამდე უკრაინა უკვე ცდილობდა მოეპოვებინა საჭირო რაოდენობის PAK-2 და PAK-3 რაკეტები, რათა პატრიოტის სისტემები სათანადოდ შეევსო. დღეს კი ის იბრძვის იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი დარჩენილი რესურსი მოიპოვოს. მაისის დასაწყისში უკრაინის საჰაერო ძალების წარმომადგენელმა იური იგნატმა განაცხადა: დღეს გარკვეულ დანაყოფებსა და ბატარეებზე მიმაგრებული გამშვები დანადგარები ნახევრად ცარიელია და ეს რბილად რომ ვთქვათ. ჩვენ აღმოჩნდით რაკეტების დეფიციტის პირობებში გარკვეული მიწოდების პრობლემების გამო. მან დაამატა, რომ უკრაინას მოუწია მოკავშირეებისთვის თხოვნა 5-დან 10-მდე რაკეტის ერთდროულად გადმოცემაზე ისეთი სისტემებისთვის, როგორიცაა NASAMS და IRIS-T. თუ გავითვალისწინეთ, რომ რუსეთმა 2025 წელს უკრაინაზე 700-ზე მეტი რაკეტა გაუშვა, ნათლად ჩანს რამდენად გამწვავდა პრობლემა. მაგრამ რუსებსაც იგივე პრობლემა აქვთ, თუმცა ის ასეთი მწვავე არ არის, ყოველ შემთხვევაში, ჯერჯერობით. ეს იმიტომ, რომ დღემდე რუსეთს ბევრად ნაკლები შორმანძილზე მოქმედი რაკეტის მოგერიება მოუწია ვიდრე უკრაინას. ეს აუცილებლად შეიცვლება, რადგან უკრაინა ზრდის თავისი ნეპტუნის, ფლამინგოს და სხვა ახალი რაკეტების წარმოებას. მაგრამ ამ მხრივ რუსეთს შედარებით მარტივად ჰქონდა საქმე და სურვილის შემთხვევაში შეეძლო S-300 და S-400 რაკეტები გაეშვა უკრაინული დრონების წინააღმდეგ. თუმცა როცა თითოეული მათგანი ღირს 300,000-დან 4 მილიონ დოლარამდე, გრძელვადიან პერსპექტივაში მათი გაცილებითი აპ დრონებზე გასროლა ისეთივე არამდგრადია, როგორც უკრაინისთვის, ASH-ისთვის ან ნებისმიერი სხვასთვის. უკრაინამ ამ პრობლემას მოერგო, შექმნა ანტიდრონული სისტემების ფართო სპექტრი საკუთარ ქვეყანაში და იქცა ინკუბატორად უამრავი სისტემისთვის, რომლებიც პარტნიორ ქვეყნებში, როგორიცაა ASH, გერმანია, დიდი ბრიტანეთი და შვედეთი ვითარდება. თითქმის არც ერთი კვირა არ გადის ისე, რომ ახალი მობილური ცეცხლის სისტემა, დრონის ჩისტემის სისტემა, მიმართული ენერგიის სისტემა ან ტემა ან სხვა ინოვაცია არ წარადგინონ. რუსეთი ამ ალტერნატიული სისტემების დანერგვაში უფრო ნელა მოქმედებდა და ახლა ამისთვის ძვირად იხდის, რადგან უკრაინის შეტევები ძლიერდება.
მისი საჰაერო თავდაცვა შესაძლოა ჯერ კიდევ უმეტეს უკრაინულ დრონებს ანადგურებდეს, მაგრამ დრონების რაოდენობის მუდმივი ზრდა ნიშნავს, რომ მისი თავდაცვა სულ უფრო მეტად სუსტდება და სულ უფრო მეტი დრონი აღწევს მიზანს და ანადგურებს კრიტიკულ ინფრასტრუქტურას. გიყვართ ასეთი სიღრმისეული ანალიზი უკრაინიდან უახლესი ამბების შესახებ. სწორედ ამას ვაკეთებთ ჩვენ სამხედრო შოუზე. ყოველდღიური განახლებები და ანალიზი ყველაზე მნიშვნელოვანი სამხედრო და გეოპოლიტიკური ამბის შესახებ. გამოიწერეთ არხი თუ გსურთ იცოდეთ არა მხოლოდ რა მოხდა, არამედ რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. უკრაინელმა ანალიტიკოსებმა ობოსმა და ინფორმაციულმა წინააღმდეგობამ გაანალიზეს რუსეთის საჰაერო თავდაცვა და გამოავლინეს 4 მთავარი მიზეზი თუ რატომ ახერხებს უკრაინა სულ უფრო ხშირად მოსკოვის საჰაერო თავდაცვის სისტემების გარღვევას. პირველ რიგში ისინი მიუთითებენ იმ ფაქტზე, რომ უბრალოდ საკმარისი საჰაერო თავდაცვა არ აქვთ, მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სრულყოფილი საჰაერო თავდაცვითი სისტემა აქვთ. 2026 წლის გაზაფხულის მდგომარეობით მოსკოვს იცავს საჰაერო თავდაცვის 2 მჭიდრო რგოლი, ასევე რამდენიმე პოზიცია ქალაქის შიგნით და სხვადასხვა საბრძოლო ზონა მოსკოვის ფართო რეგიონში. ეს ნიშნავს საჰაერო თავდაცვის 4 ფენას. ოსინტის ანალიტიკოსების მიხედვით, დედაქალაქში და მის გარშემო ჯამში დაახლოებით 130 საჰაერო თავდაცვის პოზიციაა განლაგებული. შიდა რგოლის საფუძველს წარმოადგენს დაახლოებით 100 ფანცირ S1 საჰაერო თავდაცვის სისტემის თემა და მცირე რაოდენობის თორ სისტემა, რომლებიც სპეციალურად განლაგებულია უკრაინული დრონებისა და ფრთოსანი რაკეტების შესაჩერებლად. მათ ამყარებს დაახლოებით 25 S-400 ბატარეა, რომლებიც ფრთოსანი და ბალისტიკური რაკეტების შესაჩერებლად გამოიყენება. უკრაინის მსგავსად რუსეთიც იყენებს თავის საჰაერო ძალებს დრონების ჩამოსაგდებად. უკრაინა იყენებს იარაღებსა და რაკეტებს თავის F-16 და Mirage 2000 გამანადგურებელ თვითმფრინავებზე, ასევე Mi-817 და Mi-24-35 ვერტმფრენებზე. რუსეთის ანალოგიურად იქცევა თავისი Su-35, Su-30, SM და MiG-31 გამანადგურებელი თვითმფრინავებით, ასევე Ka-52 და Mi-20 8 ვერტმფრენებით. მან ასევე ახლახან დაიწყო ხელით გასროლადი, ხელოვნური ინტელექტით აღჭურვილი, Yolkas ტიპის ჩამჭერი დრონების მასობრივი წარმოება და ახალი სავარაუდოდ მაღალტექნოლოგიური ანტიდრონული სისტემების, როგორიცაა Zak-30, Citadel Zuba და Titan წარმოება. და მიუხედავად ამისა, 16-დან 17 მაისის ჩათვლით გაშვებული უკრაინული დრონების დაახლოებით 10%-მა მაინც შეძლო თავდაცვაში გაღწევა. როგორც უკრაინული საინფორმაციო სააგენტო ობოზრივერტალი აღნიშნავს, მიუხედავად იმისა, რომ მოსკოვის გარშემო 4 ეშელონირებული საჰაერო თავდაცვის რგოლი შეიქმნა და საწინააღმდეგო ზომების სიმჭიდროვე რუსეთში ყველაზე მაღალი იყო, ეს მაინც საკმარისი არ აღმოჩნდა ყველა მიზნის ჩამოსაგდებად. როგორც აღმოჩნდა, თავდაცვაში საკმარისი ხრელები და სისუსტეები იყო, რომ შექმნილი რგოლები გაერღვიათ. ამის მიზეზი სავარაუდოდ ნაწილობრივ იმ მეორე ფაქტორშია, რომელსაც უკრაინული ოსინთ ჯგუფები ასახელებენ. მათ ეწურებათ საბრძოლო მასალა. აპრილის ბოლოს უკრაინული სამხედროების ხელმძღვანელმა ოლექსანდრ სირსკიმ აღნიშნა, რომ რუსულ საწარმოებზე სისტემატური დარტყმები კიდევ უფრო ასუსტებს მტრის საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობებს, რომლებიც უკვე განიცდიან რაკეტების დეფიციტს უკრაინული უპილოტო სისტემებისა და დარტყმითი საშუალებების წინააღმდეგ. როგორც ადრე აღინიშნა, რუსეთის მიერ ქალაქის შიდა დაცვისთვის გამოყენებული მთავარი სისტემა არის პანცირი, მაგრამ თებერვალში უკრაინამ განაცხადა, რომ გაანადგურა რუსეთის ძირითადი პანცირის სისტემების ნახევარი და როგორც ჩანს, რუსი სამხედრო ბლოგერებიც ადასტურებენ ამ დანაკარგებს. აპრილის დასაწყისში რუსეთის ერთ-ერთმა ყველაზე ცნობილმა სამხედრო ბლოგერულმა ორგანიზაციამ რაიბარმა დაწერა: უბრალოდ 10,000-ობით პანცირის რაკეტის არაფრისგან შექმნა ფიზიკურად შეუძლებელია, რაც აშკარად მიუთითებს დეფიციტზე. არხმა დაამატა, რომ რუსეთის საჰაერო თავდაცვის სარაკეტო ძალები მაქსიმალურად გადატვირთულია და საბრძოლო მასალას დაჩქარებული ტემპით ხარჯავს. რაიბარმა შესთავაზა რუსეთს, რომ უკრაინის მსგავსად დრონების საწინააღმდეგო სტრატეგია მიიღოს, რაც გულისხმობს მობილურ ცეცხლის ჯგუფებსა და უპილოტო აპარატების ჩამჭერი ეკიპაჟების გაძლიერებას. Yolkas-ა და სხვა სისტემების დანერგვა მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსის ზოგიერთი ელემენტი ამას ასე აღიქვამს. მაგრამ ხომ არ იქნება ეს ძალიან ცოტა და ძალიან გვიან? მესამე ფაქტორი, რომელიც ბოზროვარტელმა დაასახელა, არის ტექნოლოგიური ჩამორჩენილობა. ამბობენ, რომ ზოგ რუსულ საჰაერო თავდაცვის სისტემას აქვს პრობლემები ცეცხლის მართვის სისტემებთან, დამიზნებასთან, რადარებთან, დაფიქსირებასთან, მიზნების თვალთვალსა და განადგურებასთან, განსაკუთრებით კი პანცირს ეხება. წერენ, რომ პანცირი უკიდურესად ცუდად ასრულებს მასზე დაკისრებულ ამოცანებს, მრავალი ტექნოლოგიური პრობლემის გამო, რომლებიც სანქციების გამო სრულად ვერ გვარდება. მათ ცდილობენ ნაწილობრივ გამოასწორონ ეს პრობლემები, როდესაც უპილოტო აპარატებთან ბრძოლის ეს ყველაზე გავრცელებული და ძირითადი საშუალება მცირე რადიუსში, კოშკებსა და შენობების სახურავებზე აყენებენ, მაგრამ ასეთი ზომებით ეფექტურობის გაუმჯობესება უმნიშვნელოვანოა. ეხლა უკრაინული სამხედრო საიტის მილიტარნის მიერ ჩატარებული ცალკეული ანალიზი გარკვეულწილად ეწინააღმდეგება ამ განცხადების მეორე ნაწილს. მოსკოვის საჰაერო თავდაცვის სისტემების ბოლო ანალიზში, რომელიც უკრაინის მასშტაბური დარტყმის შემდეგ ჩატარდა, ისინი უწევიანრიან, რომ პანცირები ორ ძირითად ტიპის საჰაერო თავდაცვის პოზიციებზეა დამონტაჟებული. მიწის ნატარები ბეტონის მისასვლელი მოედნებით და მეტალის კოშკებით, სადაც სისტემები ან წით აწევენ პოზიციაზე. ამ სისტემების მიწის ზედაპირიდან მაღლა აწევა ზრდის რადარის ჰორიზონტს და აუმჯობესებს დაბალ სიმაღლეზე მყოფი მცირე სამიზნეების აღმოჩენასა და განადგურებას, როგორც ისინი ამბობენ.
მიუხედავად იმისა, ნამდვილად გაუმჯობესაა თუ არა ამან მათი ეფექტურობა, ამ ეტაპზე სიზუსტით დადგენა რთულია. რიბარი ასევე არ ეთანხმება მოსაზრებას, რომ პანცირი არაეფექტურია. მათ გასული წლის ივნისში დაწერეს. სმომდე სპეციალურ სამხედრო ოპერაციამდე მათ ყველა აკრიტიკებდა, მაგრამ საბრძოლო გამოცდილებაზე დაფუძნებული გაუმჯობესებების შემდეგ სისტემა უკიდურესად ეფექტური გახდა და შესაძლოა ყველაზე წარმატებული რუსული საჰაერო თავდაცვის სისტემა იყოს, რომელიც თავდასხმით დრონებსაც კი აკეთებს. ისინი მიუთითებენ პანცირის ახალი რაკეტების სპის კონფიგურაციაზე, რომელიც 48 მინი რაკეტას ატარებს, სპეციალურად დრონების ჯგუფური თავდასხმების საწინააღმდეგოდ, როგორც ეფექტურობის გაუმჯობესების მტკიცებულებას, ასევე პანცირს მდე ვარიანტის დანერგვაზე. ეს როგორც იუწყებიან სისტემის მინი ვერსია, რომელიც მსგავს პატარა რაკეტებს იყენებს სტაციონარული ობიექტების დასაცავად. მიუხედავად იმისა, რომ ეს განვითარებები ტექნოლოგიურ ჩამორჩენას არ გავს, როგორ იმუშავებს ეს ახალი და ჯერ კიდევ იშვიათი სისტემები რეალურ პირობებში, კვლავ ღია კითხვად რჩება. ერთი რამ ნამდვილად ნათელია. უკრაინა ნამდვილად სისტემატურად ამცირებს იმ საჰაერო თავდაცვის სისტემების რაოდენობას, რომლებიც რუსეთს აქვს განკარგულებაში, რაც აბოზროვეტელის მიერ დასახელებული მეოთხე ფაქტორია. ამჟამად რუსული საოკუპაციო ძალები ყოველთვე კარგავენ ათეულობით საჰაერო თავდაცვის ერთეულს, მაშინ როცა მათ მხოლოდ ერთეულების წარმოება შეუძლიათ. დანაკარგების ანაზღაურება კრიტიკულად ჩამორჩება თავად დანაკარგების დონეს და ყოველთვე რუსეთის საჰაერო თავდაცვის საშუალებები სულ უფრო და უფრო მცირდება, წევს რიბარი. უკრაინის შეიარაღებული ძალების მონაცემები ამტკიცებს ამას. უკრაინის ოფიციალური სტატისტიკის ანალიზის მიხედვით, რომელიც ოსინტის ანალიტიკოსმა კაილ გლენმა ჩაატარა, იანვრიდან მარტის ბოლომდე უკრაინამ დააზიანა საჰაერო თავდაცვის 85 ერთეული, მათ შორის საზენიტო სარაკეტო სისტემები და რადარის სისტემები ტემები. ეს თითქმის სამჯერ აღემატება 2025 წელს დაფიქსირებულ დანაკარგების მაჩვენებელს. გლენმა აღნიშნა, რომ ეს ზრდა დაახლოებით 240%-ს შეადგენს წინა 3 თვის მაჩვენებელთან შედარებით. მისი თქმით, ეს ფაქტი თითქმის უეჭველად ხსნის უკრაინის შორ-მანძილზე დარტყმების გაზრდილ ეფექტურობას 2026 წელს. ამასობაში კილის ინსტიტუტის შეფასებით 2025 წლის დასაწყისისთვის რუსეთი თვეში 4 საშუალო და შორ-მანძილზე მოქმედ საჰაერო თავდაცვის სისტემას და 14 მოკლე მანძილზე მოქმედ საჰაერო თავდაცვის სისტემას აწარმოებდა. რუსეთმა იმ წელს გააზარდა S-400-ის კომპონენტების წარმოება, მაგრამ აშკარაა, რომ რუსეთის მაღალი დონის საჰაერო თავდაცვის სისტემები უფრო სწრაფად ნადგურდება, ვიდრე მათი წარმოება შესაძლებელია. ყველაფრის ერთად განხილვისას ზუსტად დაინახავთ პრაქტიკული თვალსაზრისით, რატომ იწყებენ რუსები პანიკას, იმის პერსპექტივაზე, რომ ყოველდღიურად 1000 უკრაინული დრონი მოსკოვს ტერორიზებს. მაგრამ არსებობს ფსიქოლოგიური ასპექტიც და იძლება ითქვას, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ უფრო დამანგრეველი იქნება. პაგი ამტკიცებს, რომ მოსკოვზე თავდასხმებმა დაანგრია რუსების ნდობა პუტინის უნარში, რომ დაიცვას ისინი. მოსკოვის ავსე ადამიანებით, რომლებიც ომს კვებავენ, განმარტავს იგი. შესაძლოა ისინი ომს არ ეწინააღმდეგებიან, მაგრამ შეუძლიათ პანიკაში ჩავარდნენ და ახსნა განმარტებები მოითხოვონ. შეუძლიათ იკითხონ, რატომ ვერ იმუშავა საჰაერო თავდაცვა, რატომ შეფერხდა აეროპორტების მუშაობა, რატომ არ გააფრთხილა სახელმწიფო და რატომ აცხადებდნენ ოფიციალური პირები, რომ ყველაფერი კონტროლქვეშ იყო, როცა ყველამ ნახა ვიდეოები. ავტორიტარული სისტემისთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სადღაც შორს მცხოვრები ჩვეულებრივი ადამიანების ტანჯვა. კრემლი ვერ უგულებელ ობს შფოთვას საკუთარი ძალაუფლების აპარატის სიახლოვეს, წევს პაგი. პაგი ასევე ამბობს, რომ დარტყმებმა გაანადგურა ილუზია, რომელიც რუსულმა პროპაგანდისტულმა მანქანამ შექმნა იმის შესახებ, რომ რუსეთი იმარჯვებს. სანამ ომის შორს იყო ეს მუშაობდა წერს ის, მაგრამ დრონების თავდასხმები მოსკოვზე მძაფრ წინააღმდეგობას აჩენს. თუ რუსეთი იმარჯვებს, რატომ ესხმიან თავს მოსკოვს? თუ უკრაინა ჩამოშლილი სახელმწიფოა, როგორ აღწევს ის ბირთვული სახელმწიფოს დედაქალაქის რეგიონამდე? თუ არმია ყოველდღე წინ მიიწევს, რატომ ხდებიან ნავთობის ობიექტები, აეროდრომები, ქარხნები და აეროპორტები რუსეთის შიგნით სამიზნეებად? მისი თქმით, უკრაინული დრონების მიერ მოსკოვის დაბომბვა მხოლოდ სამხედრო სივრცხვილი არ არის. ეს მითი საფუძველში ვერ ირღვევა. ეს აიძულებს ჩვეულებრივ რუსებს ეჭვი შეიტანონ იმაში, რასაც ეუბნებიან. ეჭვი შეიტანონ ხელისუფლება შებაში და რაც მთავარია, თავად პუტინის მანამდე შეურყეველ პოზიციასა და იმიჯში. ეხლა როგორც პაგი აღნიშნავს, გრძელვადიან პერსპექტივაში მოსკოვზე თავდასხმებმა, რომლებიც უსაფრთხოების ილუზიას ანგრევს, შესაძლოა საბოლოოდ პუტინის რეჟიმის დამხობა გამოიწვიოს, რაც რუსეთს კიდევ უფრო საშიში ნაბიჯების გადადგმისკენ უბიძგებს. ეს ელემენტარული ფსიქოლოგია. შეშინებულ ადამიანებს მეტი დაცვა უნდათ და რაც უფრო მეტად არიან შეშინებულები, მით უფრო არალოგიკური ხდება ის, რასაც ისინი დაცვად აღიქვამენ. მაგრამ ახლა როგორც ბაგი აღნიშნავს, რუსეთში უკრაინის გამწვავებული დარტყმების გავლენა ქვეყნის გულზე არ იწვევს ომის დასრულების შესახებ მოლაპარაკებებისკენ მოწოდებებს. სრულიად საპირისპიროა. მოსკოვში და საერთოდ მთელ ქვეყანაში განწყობა აშკარად გამკაცრდა, როგორც მოსახლეობაში, ისე ელიტებში. და იზრდება რისკი, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ბირთვულ დაპირისპირებამდე მივიდეს. კაცრი ხაზის მიმდევრები, როგორიცაა გავლენიანი ინსაიდერი პროფესორი სერგეი კარაგანოვი, უკვე დიდი ხანია მოუწოდებენ რუსეთს აღადგინოს შეკავების ძალა და უკრაინაზე რამდენიმე ტაქტიკური ბირთვული იარაღი გამოიყენოს. საკითხავია, გამოიწვევს თუ არა ეს ნატოსთან სრულმასშტაბიან ბირთვულ ომს, ან მართლაც აღადგენს თუ არა შეკავების რომელიმე ფორმას. რაც სადაო არ არის, ისაა, რომ ბოლო დროს ის მოუწოდებს დათქმების განხორციელებას იმ ევროპულ ქვეყნებზე, რომლებიც უკრაინისთვის დრონების წარმოებაში მონაწილეობენ.
ჯერ მისი თქმით მათ უნდა დაარტყან ტრადიციული იარაღით. თუ ეს გონზე ვერ მოიყვანს მათ, შემდეგ ბირთვული იარაღი უნდა გამოიყენონ. ეხლა კარაგანოვი უბრალოდ რიგითი აკადემიკოსი არ არის. ის 1980-იანი წლებიდან საბჭოთა და რუს პრეზიდენტებს აძლევს რჩევებს და პუტინის შიდაწრის მიღმა ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ადამიანად ითვლება ქვეყანაში. ის პუტინის შიდაწყიდან სწორედ იმიტომ გამოეთიშა, რომ პუტინთან შედარებით უფრო მკაცრი მიდგომა ჰქონდა. 2 წლის წინ რუსეთის ელიტების უმეტესობა პუტინის უფრო ეტაპობრივ მიდგომას უჭერდა მხარს. ახლა კი ის ამტკიცებს, რომ მის შეხედულებებს აშკარა უმრავლესობა უჭერს მხარს. რუსული მედიისა და სოციალური მედიის მიხედვით თვით როგორც ბაღი პროგნოზირებს მოსახლეობაც მსგავს განწყობაზე. მოწოდებებია, რომ უფრო ძლიერად დაარტყან და გააკვეთილი ასწავლონ და არა კაპიტულაცია. და პუტინმაც როგორც ჩანს, შესაბამისი პასუხი გასცა. გასული კვირის უკრაინული თავდასხმის შემდეგ სტარობელსკზე, რომელიც რუსეთის მიერ ოკუპირებულ ლუგანსკის ოლქში მდებარეობს და რუსების თქრუსების თქმით განზრახ დაარტყა კოლეჯის საერთო საცხოვრებელს, რის შედეგადაც 21 სტუდენტი დაიღუპა და ათეულობით დაშორდა. რუსეთმა შეიძლება ითქვას, ომის დაწყების შემდეგ კიევსა და სხვა რეგიონებზე ყველაზე ძლიერი დარტყმა მიაყენა. გავრცელებული ინფორმაციით, ქალაქის თითქმის ყველა რაიონი დაიბომბა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააფრთხილა, რომ სტარობელსკზე თავდასხმამ რუსეთის მოთმინება ამოწურა და კიევზე დარტყმა მხოლოდ ახალი, ბევრად უფრო ძლიერი იერიშების დასაწყისია. მან უცხოელი საელჩოების თანამშრომლებს ურჩია ქალაქი დატოვონ, ხოლო მოსახლეობას ადმინისტრაციული და სამხედრო ობიექტებისგან თავი შეიკავონ. პასუხად ზელენსკი მტკიცედ დგას და კიდევ უფრო შორ მანძილზე დარტყმებს პირდება. ჯერ კიდევ გასარკვევია, ბლეფობენ თუ არა რუსები, აქ თუ არა მათ საკმარისი ტრადიციული ძალა უკრაინის სერიოზულად დასასუსტებლად, ან პუტინი, ან ვინც მას შეცვლის თუ ის გადაყენდება, ზად არის თუ არა დააჭიროს დიდ წითელ ღილაკს. მაგრამ აშკარად ჩანს, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ომის დამღლელი და გამოფიტვის ხასიათი შეიძლება სწრაფად გადაიქცეს ბევრად უფრო საშიშრამედ. რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებით მივადევნებთ თვალს მოვლენებს და განახლებებს. მოგაწვდით, ასე რომ დააჭირეთ გამოწერის ღილაკს, რომ არაფერი გამოგრჩეთ. ამასობაში იმ შემთხვევისთვის თუ მართლაც ბირთვულობთან გვაქვს საქმე, ნახეთ ეს ვიდეო აშშ-ში საუკეთესო ადგილების შესახებ, სადაც შეგიძლიათ უსაფრთხოდ გადაიტანოთ ეს დრო. მადლობა ყურებისთვის.